აზერბაიჯანის შესულ ვიზიტორთა 22%-ს საქართველოს მოქალაქეები წარმოადგენენ. შესაბამისად, ინტერესი რომ დიდია ამ ქვეყნის მიმართ ოფიციალური რიცხვები ადასტურებენ. ამიტომაც თბილისის შუაგულში ვიზიტორთა ცენტრი აზერბაიჯან ტრეველ გაიხსნა. ცენტრი აზერბაიჯანში ტურიზმის განვითარების მხარდამჭერმა ეროვნულმა ორგანიზაციამ და აზერბაიჯანის ტურიზმის საბჭომ გახსნა. გახსნის ცერემონიალს ტურიზმის სფეროს ხელმძღვანელები ესწრებოდნენ. ჩვენს ქვეყნებს ისხირებულებები აერთიანებს, რომლებიც კარგ მეზობლებს და კარგ მეგობრებს ერთმანეთთან აახლოვებს. ჩვენ საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელს მარიამ ქვრივიშვილს შევხვდით, რა დროსაც არაერთი მნიშვნელოვანი საკითხი განვიხილეთ, მათ შორის ისეთი რეგიონული ტურების ორგანიზების საჭიროება, რომლებიც მოიცავს როგორც საქართველოს, ისე აზერბაიჯანს. ძალიან დიდი და ხანგრძლივი და ისტორიული ურთიერთობა და მეგობრობა გაგვაჩნია აზერბაიჯანთან. ჩვენ არაერთი ძალიან წარმატებული ღონისძიება პროექტი განვიხორციელებია ერთობლივად საერთაშორისო არეალზე ტურიზმის კუთხით. უამრავი პოტენციალი არსებობს ორი ქვეყნის გაერთიანებით, კიდევ უფრო მეტი ტურისტის მოზიდვის ორივე ქვეყანაში რეგიონალურად კომბინირებული ტურების კონცეფცია ძალიან ტენდენციური ხდება. შესაბამისად, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან კარგია ის, რომ აზერბაიჯანმა გადაწყვიტა, რომ გახსნეს ოფისი, წარმომადგენლობითი ოფისი საქართველოში. აზერბაიჯან ტრეველის გახსნით ჩვენ ვადასტურებთ ჩვენს მხარდაჭერას საქართველოსა და მისი მოსახლეობის მიმართ. ჩვენს ქვეყნებს ერთმანეთთან მჭიდრო ურთიერთობები აკავშირებს. აზერბაიჯანი ბევრი კუთხით იდეალური ქვეყანაა. ბაქო არის მდიდარი ქალაქი თანამედროვე ინფრასტრუქტურით, შესანიშნავი სატრანსპორტო სისტემებითა და გამოცდილებების მრავალფეროვნებით. ცენტრი აზერბაიჯან ტრეველ უნიკალურ კონცეფციას წარმოადგენს. მისი მთავარი მიზანი ორ ქვეყანას შორის მნიშვნელოვანი ურთიერთობების ჩამოყალიბებაა. საინფორმაციო სტენდებთან ერთად ცენტრში ტურისტული სააგენტო განთავსდება, რომელიც ვიზიტორებს გააცნობს დეტალებს ტურებსა და მოგზაურობების შესახებ. ასევე საშუალებას მისცემს დაჯავშნოს აღნიშნული ღონისძიებები. ამასთან გახსნაზე ხელი მოეწერა მემორანდუმს საქართველოს ტურიზმის ორგანიზაციასა და აზერბაიჯანის ტურისტული სააგენტოების ასოციაციას შორის.